ევროპელ ლიდერებს მართლა დავანახოთ, რამდენი ქართველი გულშემატკივარია ევროპაში, ვისაც არ უნდა ვიზა ლიბერალიზაციის გაუქმება, ვისაც არ უნდა ასოციაციის დაკარგვა, ვისაც უნდა ევროკავშირთან შეერთება საქართველოს. ჩვენ და მოვიწვევთ სპიკერებად ევროპელებს, ვინც საქართველო ძალიან კარგად იციან, ვისაც საქართველოში ნაცხოვრები აქვთ, ნამუშევარი აქვთ სხვადასხვა ევროკავშირის ორგანოების წარმომადგენლები, ექსპერტები, ყოფილი მაღალი რანკის ევროპელი პოლიტიკოსები და ის ადამიანები, ვინც აი ზუსტად ამ ფრუსტრაციას გამოხატავენ ძალიან ხშირად საქართველოს სიტუაციის გამო. რა თქმა უნდა, სიხარულით დათანხმდნენ მონაწილეობის მიღებას, მაგრამ რომ დაინახავენ აი თითქოს სხვა საქართველოს, სხვა იმ გაერთიანებულ საქართველოს, ვინც მონაწილეობას მიიღებს ამ ღონისძიებაში ზუსტად იმიტომ, რომ თავიანთი ხმა დააფიქსირონ და დააფიქსირონ, რამდენად ევროპული და პროდასავლურია მათი ხმა და მათი ღირებულებები ახლანდელი საქართველოს მთავრობისგან განსხვავებით.